ესეც ასე მასობრივი ვაქცინაცია დაიწყო, ხსნა როგორც ჩანს ვაქცინაშია. ახლა კი გაგაცნობთ თეთრ ხალათიან ბერს, რომისთვისაც დილა ტაძარში ლოცვით იწყება, დღე კი საოპერაციო ბლოკში პაციენტის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის ბრძოლით გრძელდება. ეს ის იშვიათი შემთხვევა, როცა სასულიერო პირი საერო პროფესიას არ ემშვიდობება და ჰიპოკრატეს ფიც არც სასულიერო ცხოვრებაში ივიწყებს. ვალამ წიკლაური შეხვდა მისის მამათა მონასტრის წინამძღვარ, მამა ლუკა ფალავანდიშვილს. ზარის ხმა ბერებს ლოცვაზე უხმობს. მისიონის მამათა მონასტერში დილა სწორედ ლოცვით და გალობით იწყება. მონასტრის წინამძღვარი ბერად 2009 წელს აღიკვეცა მარტყოფის ყოველთა წმინდათა მონასტერში. 2012 წელს კი ლუკა ფალავანდიშვილი პატრიარქმა დიაკვნად აკურთხა. 2012 წლიდან ვართ ამ მონასტერში, მე და ჩემი საძმო. აქ არაფერი არ იყო, მხოლოდ ამ ტაძრის ძველი სახე იყო შენარჩუნებული და შემდეგ უკვე მეგობრებისა და ამ სოფლის მრევლის დახმარებით შევძელით ის, რომ აღვადგინეთ ეს ტაძარი. ვცდილობთ სამონასტრო ცხოვრება გავაღვიძოთ აქ. სოფელ ლისში ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის მიძინების მამათა მონასტერში სულ შვიდნი არიან. აქ ყველას თავისი მორჩილება აქვს. ლოცვის შემდეგ წინამძღვარი საავადმყოფოში მიდის. ორ წელზე მეტია ეს მისი ყოველდღიურობა. სჩავდივარ კლინიკაში იმისათვის, რომ ჩემი სამედიცინო საქმიანობა გავაგრძელო. არასოდეს მიუტოვებივარ იმ გრძნობას, რომ შემიძლია ადამიანის დახმარება და ყოველთვის მქონდა სურვილი ამ კუთხით, ამ სახით მქონოდა რაღაცა დრო, რომ კიდევ დაბრუნებოდი ამ პროფესიას. თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტი 2002 წელს დაამთავრა. მუშაობდა ქალაქის სანიტარულ ინსპექციაში, იყო ტრავმატოლოგიური კლინიკის განყოფილების ხელმძღვანელი. 2008 წელს, მაშინ როდესაც ქვეყანას ყველაზე მეტად უჭირდა, ექიმი ცეცხლის ხაზზე დაჭრილების გადასარჩენად იბრძოდა. 2008 წელს სამედიცინო ბატალიონი შეიქმნა, საველე ჰოსპიტალი, და მე და ჩემი მეგობრები, მათ შორის გიორგი ოგაიძეც, წავედით იქ. ძალიან ემოციური იყო მეთუმეტეს ექიმისთვის, რადგან ენ ვიდეკით იმ ხაზზე, სადაც მხოლოდ დასახიჩრებულებს, დაჭრილებს, ანდახან გარდაცვლილებსაც ხვდებოდით გამწუხარებით. იყო ძალიან მძიმე წუთები, მძიმე მომენტები, რომელიც ერთად გავიარეთ და რომელმაც ალბათ განსაკუთრებული როლი ითამაშა ჩვენს მეგობრობაში, ჩვენს მომავალში. საკმაოდ მალე ამ შემთხვევიდან მამა ლუკა წავიდა მონასტერში. სიმართლე გითხრათ, მაშინ ძალიან განვიცადე, იმიტომ რომ ცხოვრებაში, ერისკაცობაში ფიქრობდი, რომ უახლოესი მეგობარი დავკარგე. ჩემი წარმოდგენა მაშინ მონასტრულ ცხოვრებაზე და ეკლესიაზე ცოტა შეიძლება სხვანაირი იყო. შემდეგ იყო 9 წლიანი პაუზა და ბერული ცხოვრება. 2018 წელს იღუმენი ლუკა პატრიარქთან მივიდა და კურთხევა ითხოვა, რომ სასულიერო ცხოვრებასთან ერთად კვლავ ადამიანების სიცოცხლის გადარჩენისთვის ებრძოლა. კითხა ასეთი რამ, რომ რადგან ეს დრო გავაცდინე პრაქტიკული თვალსაზრისით, შევძლებდი თუ არა ისევ ექიმობას და რა თქმა უნდა, ვთქვი, რომ შესაძლებელი იყო ამ ყველაფრის აღდგენა, თუ მისი უწინდესობის ლოცვა კურთხევა იქნებოდა და დამლოცა მან. კავკასიის მედიცინის ცენტრში დახვდა მისი დიდი ხნის მეგობარი, ტრავმატოლოგი გიორგი ობგაიძე.
წლების შემდეგ პირველი ოპერაცია ისევ მასთან ერთად ჩაატარა. ყველა ისეთ გაკურვებული ყურებდა, ვერ ხვდებოდნენ, სულიყო კუთხებთან ჩუმად მორიდებით მოსიოდნენ, ყველა მეკითხებოდა, კაცო რა ხდება ეს და მამაოს ხალათი რატომ აცვია და რაშია საქმე და სულ სხვა აურა შემოიტანა საოპერაციოში, პაციენტები როცა მას ხედავენ, უფრო შვიდათ არიან საოპერაციოში, ყველაფერს ერთად თავიდან გავდიოდით, ასე ვთქვათ, სულიერ ცხოვრებაში მე ვიღავი მისი მოსწავლე და დაბრუნდა ის მომენტი, როცა ისევ ის მეკითხება რაღაცეებს, ისევ ცდილობს განეახლებინა თავისი ცოდნა. ხელვა ახლავს ვიდრე შეხვალ საოპერაციოში? რა თქმა უნდა, ყოველი ოპერაცია დატვირთულია ემოციებით, როგორი სირთულისაც არ უნდა იყოს იგი, რადგან თითოეული ოპერაციის დროს ექიმის ხელშია ადამიანის ჯანმრთელობა და ხშირ შემთხვევაში სიცოცხლეც კი. ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. ხშირად, როდესაც საოპერაციოში პაციენტის მდგომარეობა რთულდება, მოძღვარი ლოცვას იწყებს. გულში ვიწყებ ფსალმუნის კითხვას, იესო ქრისტეს ლოცვას და რა თქმა უნდა, ეს მე არ ვთვლი რომ დამთხევა, მაშინვე ხდება ისე, რომ ოპერატორი ვინც არის საკმაოდ კარგად უძღვება ხოლმე გართულებულ სიტუაციას. თელ დღეს კლინიკაში პაციენტებთან ერთად ატარებს, მათ ხშირად აკვირვებთ მოძღვრის ხილვა თეთრი ხალათით. ძალიან უცხოა მათთვის, პაციენტებისთვის, როდესაც ხედავენ სასულიერო პირს ხალათით ექიმის ამპლუაში. შეიძლება შემთხვევაში უხარიათ არის, შეიძლება შემთხვევაში ძალიან გაკვირვებული სახეებიც ვერ ხვდებიან თუ რას ვაკეთებ საოპერაციოში. ექიმობა ძალიან ახლოს არის მღვდლობასთან. იღუმენი თეთრი ხალათით კურიოზულ სიტუაციაშიც აღმოჩენილა. ექიმებს პაციენტი და მისი ახლობლები ყავდათ ოთახში და უხსნიდნენ თუ რა სირთულეებს შეიძლება შევხვდეთ ოპერაციის დროს. ოპერატორი ეუბნება პაციენტს და მის ახლობლებს, რომ ჩვენ მივხედავთ აი ამ გართულებების რაღაც შესაძლებლობებისა, გვაქვს საშუალებები, რომ დავძლიოთ ესა თუ ის გართულება და ვართ ყველაფრისთვის მზად და ამ დროს ვაღებ კარს და შევდივარ საღვდელო ფორმაში გარედან თეთრი ხალათით და ამომხედა ამ კაცმა და ესენი მართლა ყველაფრისთვის მზად ყოფილან. დამღლელი სამუშაო დღის ბოლოს ისევ მონასტერში ბრუნდება, თუმცა არასდროს იცის რა დროით. ტაძარში მისულს შესაძლოა უკან დაბრუნება მალევე მოუწიოს, რადგან საქმე ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ეხება.